გამარჯობა. ზაფხულმა მალე გაიარა და როგორც დაგპირდით, ფერმა პირველი არხის ეთერს მეათე საიუბილეო სეზონი დაუბრუნდა. გასული 9 წლის განმავლობაში ჩვენ ერთად მოიარეთ მთელი საქართველო. გავიგეთ ფერმერული ამბები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაპოვნინეთ საქმე, რომელიც სარგებელს მოიტანს. წელს ჩვენ არა მხოლოდ დავათვალიერებთ ახალ მეურნეობებს, არამედ ვესტუმრებით ძველ კარგად ნაცნობ აგროგმირებსაც და გავიგებთ, თუ როგორ განვითარდნენ ისინი ჩვენი სტუმრობის შემდეგ. პირველი გადაცემის გადასაღებად მაღალმთიან აჭარაში ამოვედი, სადაც ალექსანდრე ჩისტოპრუდოს მინდა შევხვდე. ის ამერიკაში მცხოვრები ქართველი ექიმია, რომელიც სამშობლოს სულ ცოტა ხნის წინ ერთი მიზნით დაუბრუნდა. ქართულ ბიომეფუტკრეობაში კარგად დავიწყებული ძველი მეთოდი უნდა აღადგინოს. საუბარი ჯარას მეფუტკრეობაზეა, რომელიც აქედან სულ რამდენიმე კილომეტრშია განთავსებული. სამწუხაროდ სამანქანო გზა იქ არ მიდის, ამიტომ ამ მანძილს დღეს ჩემს მასპინძელთან ერთად გავივლი და ვეცდები გავარკვიო, რა ფასი ხდის მსოფლიო ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტში. ალექსანდრე, შენ ხარ ადამიანი, რომელმაც საქართველოში ჯარის თაფლის წარმოება დაიწყო თან ძალიან აქტიურად და ალბათ სულ მალე კიდევ უფრო მეტ პოპულარობას შეიძენს ეს საქმიანობა. მოდი უთხრათ ახლა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, როგორ უნდა შეირჩეს ასეთი ტიპის საფუტკრისთვის ეკოლოგიურად სუფთა გარემო? ჯარა წარმოიწყო 14 საუკუნეში ჩვენმა წინაპრებმა და ეს მეთოდი იყო მივიწყებული რა და ჩვენ განვაახლეთ, გამოვაცოცხლეთ. რატომ გახდა საჭირო, რომ აი ამ ისევ ძველ მეთოდზე დაბრუნებული იყო თანამედროვე მეფუტკრეობა? რადგან ჩვენ ყველა ვიცით, რომ ძველად იწარმოებოდა ნატურალური ბიოთაფლი. მაშინ არ იყო არც წამალი, არც უშვებოდნენ არც შაქარს. ზუსტადაც იყო მაშინ ველური ფუტკარი, ველური თაფლი 100% ბიო და 100% ნატურალური. თუმცა შემდეგ ახლაც გვინდა რომ მივიღოთ იგივე და სწორედ ამიტომაც ესე ეკოლოგიურად სუფთა გარემოს ვეძებთ ამ ჯარისათვის, სადაც არც მანქანა მიდის, ფეხით უნდა ავიდეთ. და კარგი ჭირთ ხოლმე ტრანსპორტირება, იგივე თაფლის ჩამოტანა, ასე შემდეგ, როგორ ახერხებთ? რა თქმა უნდა, ბიოს წარმოება არის რთული პროცესი. ჩვენ არ ვეხებით ფუტკარს არანაირად. რისკი არის ის, რომ აქ არის ბევრი დათვი, ბევრი ნადირი ცხოველი და სხვადასხვა. შეიძლება დათმა მოგპაროს თაფლი? რა თქმა უნდა. და სუყვარს თაფლი და მსუნაგია და 10 კილომეტრიდან შეუძლია მივიდეს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი ელექტროღობე მზის ენერგიისგან და იმით ვიცავ თავს ნადირისგან. ერთი სული მაქვს, როდის დავამთავრებთ ამ გზას და ავალთ ზემოთ მთის წვერზე ფასკონი საფუტკრეა განთავსებული. წავედით. აი საფუტკრესაც მოვადექით, აი რამდენი ჯარა გქონიათ? მე მგონი ცოტა იქნებოდა. არა, ჩვენ 100-მდე ჯარა გვაქვს, ესე რა. მანქანაც ამავდა. აი ეს ერთადერთი მანქანა, რომელიც აქ აღწევს რა. როგორ ახაც, მაო, ხოხარ მაგათ. კარგად, შე როგორ ახაც? ნამდვილად გავგიმართლა, რომ ეს მანქანა არის აქ. 1 საათი გჭირდება ფეხით ამოსვლას, იმიტომ რომ აქ არანაირი ასფალტი, არანაირი მოსახლე და ბუნება და ფერმა და ტუალეტი არ არის რა და მაგის გამო ძალიან კარგი, მაგრამ რამე სიმძიმეების გადატანაში მაინც რომ იხმართ რაღაცა ტრანსპორტს ეს კარგი. კარგად, მაგრამ ჯიგარი. მოკლედ ესე ჩვენი საფუტკრე. კი, აი. შევიდეთ. ეს პირველი წელია ამ ჯარასთვის თუ უკვე რამდენიმე წელია? ეს არის პირველი წელი. აი ამ ჯარას მოწყობის პრინციპები ამიხსენი ახლა მე და მაყურებელსაც მოუყვეთ. არის ჩვეულებრივი მორი ხის, კი, რომელიც არის გაჭრილი შუაზე. ეს მასალა არის ცაცხვის, რაც არის პოპულარული რუსეთშიც, უკრაინაშიც და ესეთსკებში აწარმოებენ და ძალიან პოპულარულია ამერიკაში სხვათა შორის. არის მჩატე და იოლად მოსახერხებელი ეს თვითონ მასალა. ზამთარში სითბოს ინარჩუნებს და ზაფხულში არის გრილი და რასაც ეძახიან ფუტკრების ამოთხეს. სხვათა შორის დიდი ხანი ფიქრობდი, რომელისკები გამეკეთებია. მანამდე ვიკლებდი, აი არის ჩინეთში, იაპონიაში, იაპონური სკები არის კიდე ძალიან უნიკალური და მაგრად მუშაობს. ეს არის ჩვეულებრივი ესეთი ყუთები, ეშიკები, თავისი ზომი პარამეტრები აქვს და ადგას ერთმანეთზე რა ყუთები და შიგნი არანაირი ჩარჩო არ არის, არაფერი. თვითონ ვეაწყობ. თვითონ ფუტკარი ესე ვერტიკალურად აშენებს. აი ეს ზემოთ რა არის? ეს იგივე ჯარა? იგივე ჯარა არის, მაგრამ სხვა პრინციპით აშენებს, ზემოდან აშენებს ქვემოთ. და რა განსხვავება? სიგრძეში.
განსხვავება არაფერი არა, უბრალოდ ეგ არის სილამაზე და უფრო გრძელი ფიჭები იქნება, ესეთი ზემოდან ქვემოთ. კი, გრძელი ფიჭებიც იქნება, კი, მაგრამ იქნება. და პატარა ფიჭები. დიახ. ფული სისტემა არ არის, ჩვენ ხსნით მხოლოდ ერთხელ წელიწადში. არანაირად არ უეხებით ფუტკარს, ფუტკარი არ უნდა შევაწუხოთ არც საკვებით, არც ანტიბიოტიკებით. ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ თავ რომ მოვიდეს ვინმე სახლში და კარები გაგიღოს ვიღაცამ, კედლები დაგიზანზაროს და შეგაწუხოთ. ეს არის ისეთი რამე, რომ უნდა მოვეპყრათ ძალიან ფაქისად და ძალიან ფრთხილად და მაგიტომაც ჯარა იხსნება მხოლოდ ერთხელ და იმიტომ არის ველური და გვაძლევს სუფთა თავს. ჩვენ ეხლა გევარდთ პირდაპირ შესაფრენთან. და ზოგადად ვიცით მე ფუტკრემა, ესე იგი ამბობენ რომ არ უნდა დაგეს, არ შეიძლება წინდა. აი როგორც ხედავთ, არის თვინიერი მეტად, რატო? იმიტომ რომ არის ველური ფუტკარი, არ არის მოშინაურებული, ჩვენ არ გვაქვს შეხება, მაგიტო არის თვინიერი და აი ხედავთ, ჩვენ არ ელოდება ჩვენგან რაიმე საფრთხეს. საფრთხეს და შესაძლებლობა და მაგიტომაც არის თვინიერი. ჩვენ გვაქვს აქცენტი მხოლოდ ამხოლოდ ხარისხზე და არა რაოდენობაზე. ჩვენ არ გვაინტერესებს რამდენი რაოდენობას ავიღებთ. პირველი პრინციპი არის ბიოსერტიფიკატი, ეხა ჩვენი გეგმა და შემდეგ ექსპორტზე გავიტანოთ და სოფლიოში პოპულარული გავხადოთ, როგორიც არის მაგალითად აი ავსტრალიის ჯარას თაფლი, მანუკას თაფლი, რომელიც ახალი ზელანდიიდან მოდის. მინდა რომ აქაურ ხალხს მიცე მოტივაცია, ხალხი არ გაიქცეს სოფლებიდან, რაღაცნაირად რომ ინტერესი გაუჩნდეთ თვითონ, რომ აწარმოონ ბიოპროდუქტი. შემდეგი დეკადა იქნება უკვე ბიოპროდუქციაზე გადართული და აი უკვე უნდა შევიდეთ მარკეტში. ბიოთაფლი ამერიკაში ღირს $100. საქართველოში 90 ლარი ღირს 1 კილოგრამი, თუმცა ჩემი ინტერესი არ არის ბიზნესი, მე ვარ უბრალოდ მოყვარული მეფუტკრე, მე ვარ მეწარმე და ესაა საინტერესო სფერო ჩემთვის და მაგიტომ დავიწყე. ეს არის ღვთიური სითხე და სიცოცხლისთვის მეტად მნიშვნელოვანი პროდუქტი, რაც ახანგრძლივებს სიცოცხლეს და მაგიტომ მინდა რომ აი პოპულარული გავხადოთ საქართველოს. გეთხობა რომ ძალიან შეყვარებული ხარ ფუტკარზეც და მის წარმოებულ პროდუქტზეც, ძალიან მაინტერესებს რა ხდება ახლა ამ ჯარის შიგნით. და ვინაიდან გვაქვს გადაწყვეტილი რომ სპეციალურად ფერმის მაყურებლისთვის ერთი რომელიმე ჯარა გავხსნათ და შეგიმთაც კარგად ჩავიხედოთ. დიდი სიამოვნებით ნახავდი ამას. რომელი შევარჩიოთ? მოდი რომელიმე პატარა, სადაც შედარებით ისეთი ოჯახია. შვიდი და წყნარი. ჩამოუშენებიათ ზემოდან ქვემოთ ეს ფიჭები, ხო? აი ეს არის ჩვენი უნიკალური ხელოვნების ნიმუში. აი ფუტკარი. მაში შემოძრა, მაგრამ არა, უშავს, გაფრინდი, გაფრინდი. აქ ხელი არ უნდა ვიქნიო, კი ბატონო. მე მგონი მომცილდა, ისე რომ არ დავშავებულარ ძალიანაც. შეგვიძლია უკვე ჩამოვიღოთ, რაც ჩამოსაღებია. ამას ქვია ფალაკა, აქაური ხალხი ეძახის ფალაკას, ფიჭიან თავს. რაც მთავარია ჯარის თაფლი, როგორც ვიცი, ასე პირდაპირ ფიჭიანად იყიდება, ხო, ყოველგვარი გამოწვევის გარეშე. აი, ეს არის უნიკალური ჩვენი ფიჭიანი თაფლი. ფერი აქვს სხვანაირი, არის საკმაოდ ესეთი ღია ფერის, მგონია რომ გემოც ესეთი შედარებით მსუბუქი იქნება. ჩემი პირველი თაფლის ამოება არის. ხო, და თომა დაკბინე. კი, ცოტა, კი, ნექტარის ჩამოს. ნიკბინე ესეთი ორგან, მაგრამ არა უშავს. ძალიან სახალისო საფათაშორისა. ჯამრთელობაო ამბობენ. გამოსილება ჭირდება აი ჩვენი რეზო თურმანიზე, აქ ცხოვრობს და გვეხმარება. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არ ამათ მეფუტკრეობაში, არ ამათ ყველა დარგში, რომ რაღაც არსებული ცოდნა, რაც არსებობს, ეს გამოვიყენოთ, ამას დაუმატოთ ზემოდან ინოვაცია, რომელიც ხშირ შემთხვევაში კარგად დავიწყებული ძველია. საბოლოო ჯამში გამოდის საქმე კარგად. ეს დაიჭირე და მე ამას დავიჭერ, ძიმე იქნება? ძიმე. აი, ესა. საკმაისი. ახლა დაველოდოთ, მაშინ ფუტკარი შევიდეს ჯარაში და გააგრძელოს ცხოვრება ისეთი, როგორსაც შეჩვეული იყო. ჩვენ გადავინაცვლოთ ცოტა აქედან მოშორები და დავაგემოვნოთ, ძალიან მაინტერესებს რა არის ისეთი თაფლი, რომელსაც ასე ითხოვს ევროპა და ამერიკა ჩვენგან. მე მგონი კარგი ნადავლი გვაქვს, არა? დიახ. დავაგემოვნოთ. საინტერესოა როგორია გემოზე. ფიჭიანი თაფლი. ესეც ჯარას თაფლი, მაინტერესებს ერთი სული მაქვს, როდის გავსინჯავს. აი ეს არის ბიოთაფლი. აჰა, აი ესეთნაირად მოგძანით. მერთო ჩემო და ესე პირდაპირ უნდა დაფასოდეს და გაიყიდოს. ყოველგვარი დაწურვის და შემდეგ გარეშე. რა მაგარია. საქართველოსი არის ეს პირველი ბიოთაფლი. არავინ არ აწარმოებს და მხოლოდ ჩვენი საფუტკრე აწარმოებს ბიოთაფლს. აჭარის გარდა კიდევ სხვა რეგიონებშიც გეგმავთ იგივე ტიპის საფუტკრის? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ აჭარის გარდა გვაქვს რაჭაში და სვანეთში. ალპური მაინც განსხვავებულია. აქ უფრო მეტად ჭარბობს წაბლი
და იმიტომ ცოტა მუქი და ცოტა ნოყიერი არის. ზემოთ მინდვრის არის და ღია ფერის არის. აი ამ პროექტის წარმატების შემდეგ რამდენად შესაძლებელია რომ სხვა მეფუტკრეებმაც თავისი საფუტკრის ნაწილი გადააწყონ ასეთ პრინციპებზე და თქვათ იმუშაონ იგივე ჩარჩოებზეც, მაგრამ იმუშაონ ჯარებზეც. იცით რა, სხვა გზა არ არის უბრალოდ. უნდა შეისწავლონ და ჩვენ ყავს მაგის გუნდი პროფესიონალები, ვინც ასწავლის რომ გავაკეთოთ ჯარას საფუტკრე მთელ საქართველოში და გავიტანოთ ექსპორტზე. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მეურნეებმა სწორად გაიგონ თუ რა შემდგომარეობს თავად ამ ყველაფრის პრინციპი და თავად ამოარჩიონ ურჩევნიათ მუშაობა ასე თუ ურჩევნიათ მუშაობა ისე. მთავარი ერთია რომ ქართული თაფლი რაც შეიძლება მალე უნდა გახდეს სოფლიოში ცნობილი, იმიტომ რომ ამის პოტენციალი აქვს მას და ეს ჩემი სიტყვები არა. ძალიან კარგი. როგორც მითხარი რამდენიმე ადგილობრივი ყავთ ამ საქმეში ჩართული, საინტერესო როგორ შეხვდნენ ისინი თავად ამ წამოწყებას და ახლა რით გიწყობენ ხელს რომ თქვენი საქმე უფრო კარგად გამოვიდეს. ფოთაშურის ეს მოხდა ძალიან მოულოდნელად და უცნაურად. გავიცანი აკაური მსხოვრები ამერიკიდან, დავე კონტაქტე, ჯარაში იყო მეტად გამოცდილი. შეხვდით, დავმეგობრდით, მერე იმან სხვა გამაცნო და ესე შეიკრა ჯგუფი. ხალხი არ დაიცლება სოფლებიდან, შეინარჩუნებენ ჩვენს გარემო, ჩვენს ბუნებას და ოჯახებს აქ ჩვენთან საქართველოში. თუ გვაქვს საშუალება რომ ვესტუმროთ მათ და ნახოთ რა ხდება მათ ტრადიციულ მეფუტკრეობაში და მე პირადად მაინტერესებს რა განსხვავებას ხედავენ ისინი ამ ორ მეთოდს შორის. კი ბატონო, წავიდეთ. ბატონო, გზავნით, თქვენ გამოცდილი მეფუტკრე ხართ აჭარაში. ჩვენი გადაცემას არაერთხელ გსტუმრობდით და ბევრი საინტერესო რამ გავიგეთ. ახლა ალბათ ყველაზე საინტერესოა ჩემთვის და მაყურებლისთვის, როგორ უნდა მოიქცეთ საფუტკრეში ისე, რომ ფუტკარმა არ დაკკბინოს, არ გაგვიღიზიანდეს, მით უმეტეს რომ ესე შეუმოსავლო. და შეიძლება სწორად უნდა ვიღოთ თაფლის ამოღებისთვის. ეს კვამლი რა შვება? ეს კვამლი. ამ კვამლს ვაძლევთ. ფუტკარი ივსებს ჩიჩახს. აა, ერთმა მიკბინა უკვე, ბატონო. ივსებს და ჩვენ ვეღარ ვფენს. როცა თაფლით გავშილია შენჩახი, მაგ ბენის დიდი საშუალება არა. რამოდენიმე წლის წინ წევიდა ასეთი საუბარი რომ ანტიბიოტიკები აღმოჩნდა თაფშიო და ყველა მოთხოვნა არის ესე იგი ბიოთაფზე. ჩაჩოს ხელოვნურ ფიჭას აღარ უკეთებ, გავუტიხეთ ხის თამასი. ეს აქ არის მისი შემოშენებული ეს ეს თვითონ აშენებს. ამბობენ რომ ასეთ შემთხვევაში ფუტკარი ძალიან ბევრ დროს ხარჯავს ამ ფიჭის აშენებაში. გამზადებული ფიჭა რო ჩამაიდო მე ამ სკაში, ხო? შეიძლება ერთ ამდენმე თაფს მივიღებ. 1 კილო სანთელიო მოხსოვოს, სანთელს საერთოდ ახალგაზრდა ფუტკარი ხსოვ. 3-დან 4 კილოგრამამდე თაფლი უნდა. 1 აი მესერი, ამჯობია თავზე რამე დავიფარო და ესე გავაგზავნო. მე ვერ წარმომედგენია ანტიბიოტიკი აღმოჩნდა თაფშიო, ანტიბიოტიკს რა უნდა ახლა? ანტიბიოტიკებს უმეტესად იყენებენ ფაღარათის საწინააღმდეგოდ და ხანდახან სიდამპლის საწინააღმდეგოდ. ფაღარათიო ფუტკარს არ დაამართოს შემოდგომაზე, ისევ ამ ნატურალური თაფლით უნდა გამოუკვებოთ. თავისივე თაფლით 100%-იანი ღია თაფლი ასეთი, ასეთი დალოქვილი თაფლი უნდა ავათალოთ. 300 გრამი ეყოფა. რა განსხვავებაა აი ამ სტანდარტულ მეფუტკრეობასა და ჯარის მეფუტკრეობას შორის? ასე როცა დალოქვილი, ამას ქვია დალოქვა, სანთლით დაგლესილია აი თაფლი. ეს იმას ნიშნავს, რომ ფუტკარმეს რომ დალოქვა, ამის შიგნით 100%-იანად ნატურალური თაფლია. მოთხოვნა ამჯერად უფრო ასეთი ბიოთაფლია, ამ ფიჭიან თაფლზე. კი. ა დეიჭია ხელში, დეიჭია შენას. აბა, აი, აი. როგორ მეფუტკრე და გახდე შენას, მომავალი მეფუტკრე ხარ უკვე. ეს რისი თაფლია რა კარგი ფერია? თაფლი და საცხური. გავაგზავნოთ მაშინ, ამოვიღოთ თაფლი, დამაგემოვნოთ როგორი გამოვიდა და შევაფასოთ. მიდის თაფლის ათლის პროცესი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის თაფლის რთველი ერთგვარი. ხო, თაფლის რთველია. ეს უნდა ავათალოთ. აი, დაბეჭდილი უნდა ავათალოთ, რომ გამოიწვიოს თაფლი. განსხვავდება, რა თქმა უნდა, ჯარის და ჩაჩოიანის კის თაფლი და ფიჭა. შედარებით ტემპერატურა არის დაბალი და აქედან გამომდინარე არის ფიჭა უფრო რბილი. იქ ჯარის კაში, კი.
თუმცა რა თქმა უნდა იგივე მეთოდი და იგივე ტექნოლოგიით ამზადებს ფუტკარი. ის არის უბრალოდ ველური და ეს არის მოშინაურებული. ავჭრათ, ავთავოთ, გავწუროთ და გავიგოთ რა გამოგვივა ამ ჩარჩოებში. ძალიან კარგი არომატები ამოდის, მე მგონია რაც კი მცენარე და ყვავილი იყო აქ ახლობახო, ყველაფრის გემო მოიტანეს ფუტკრებმა ჩვენს ციბრუტამდე. ალექსანდრე, როგორ ფიქრობ დღეს ქართულ თაფს რა მომავალი აქვს? მითხეთ და გავეცალცინოთ ადამიანები შრომობენ რა მიმართულებით უნდა განავითარონ მათ თავისი საქმე, რომ უფრო მეტად წარმატებულები იყვნენ. ჩვენ ვაწარმოებთ სუფთა ნატურალურ თაფს და ეს ადამიანები არის მართლა პატიოსანი, აი ტონობით თაფლი აქვს და რეალიზაციას ვერაკეთებს. რატო? იმიტომ რომ სუდი მეფუტკრეები სახელს გიხუჭებენ, ხმარობენ არასასრო წამალს, ანტიბიოტიკის შაქარს და მაგრამ გამოდინარ რეალიზაცია ნაკლებია. ჩვენ უნდა შევიცვალოთ სტრატეგია, ხო? მე ჩამოვიდი ამერიკიდან იმისათვის, რომ სოფელს დავეხმარო და მივცე მოტივაცია აქაურ მოსახლეობას. თუ ბიოსერტიფიკატი არის ექსპორტზე ვერ გადის ჩვენი თაფლი, აქედან გამომდინარე, უნდა შევიმუშაოთ ეს პროგრამა და ვისაც აქ დაუშვათ ჯარები, მიიღებს ბიოსერტიფიკატს. ამის შემდეგ უკვე მოხდება პროდუქციის ეტიკეტირება და შემდეგ პროდუქტი არის შემდგარი. თუმცა სერტიფიცირებაზე ამბობენ, რომ საკმაოდ ძვირად ღირებული პროცესია. რამდენად უღირს ზოგადად პატარა ბიზნესს, რომ ასეთი ტიპის ხარჯები გაწიოს? ეხლა ეგ არის ელემენტარული, ეხლა არანაირად არ არის ძვირი, 600 დოლარი ჯდება სერტიფიცირების პროცესი, მიიღებს ბიოსერტიფიკატს და ამით იწყება ყველაფერი. მე როგორც მივხვდი განსაკუთრებულად აჭარაში, როცა თურქეთში იყიდებოდა აქედან დიდი რაოდენობით თაფლი, მარტივი იყო მეფუტკრეებისთვის, მოყავდათ აქვე ხიდი. ეხლა კონტრაბანდა დაიღო, აიღო, მაგას თაფლი არის. უკვე აღარ გეხებათ ეს სხვა სტრუქტურების საქმეა. ამ შემთხვევაში ესეც ახალი მოთხოვნები გაჩნდა. იგივე მაგალითად ბრენდირების, დაფასოების, იქ ეტიკეტი უნდა ქონდეს და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ფიქრობთ, რომ მეფუტკრეებს უფრო გაურთულათ თავისი საქმე? გინდა აგინდა ბრენდირება უნდა ვისწავლოთ რაღაც. ბოლოს გამოსავალი მაგია. ეს არის ერთადერთი სტრატეგია. ჩვენ გვჭირდება რა, ინფორმაცია განათება. რომ ესე იგი ამ პროცესებს მივხვდეთ სტრატეგიულად. ნახოთ, აბა რა გამოვიდა, დამადასტურებელი გემო გავსინჯოთ ჩვენ და საფუძსაც შემდეგ ვიზრუნოთ. აი გამოვიდა ნამდვილი წაბლის თაფლი არომატითაც და ფერითაც. საოცარი ფერი აქვს, მუქი და კარგი. დავაგემოვნოთ და გვეცოდინება რასთან გვაქვს ურთიერთობა. აბა, ინებეთ. მალობთ. იწელება, არ წყდება, რაც მთავარია. თქო, ეგ არის მილიონი პროცენტით ველური, ნატურალური თაფლი. საოცარი არომატი აქვს. რა თქმა უნდა, განსხვავებული გემო აქვს. გიქებს ნამუშევარს. ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. წარმატებას გისურვებთ როგორც ქართულის, ამერიკულ და ევროპულ ბაზარზე და დიდი იმედი მაქვს, რომ აქ წარმოებულ თაფს ძალიან მალე ბრენდირებულ, შეფუთულს და ძალიან კარგად წარმოდგენილს ვიხილავ დახლებს. მადლობა თქვენ, რომ მოგზანით გესტუმრეთ და აწვდით ინფორმაციას, რაც ჩვენთვის უმთავრესია. ეს ჩვენი საქმეა. გაიხარეთ. ატურალურ ფუტკრებს მუშაობთ ყველა. საქართველოს საფუტკრეებში ჯარა სულ უფრო აქტიურად ხდებით, რაც ალბათ იმის მანიშნებელია, რომ ასეთი მეთოდიკა მეფუტკრეობაში უფრო მეტად პოპულარული ხდება. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ქართული ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი თავის ნიშას დაიკავებს მსოფლიო ბაზარზე და წარმატებას უსურებ ქართულ მეფუტკრეებს ამ საქმიანობაში. გადაცემაში ფერმა ახლა თამუნა პატატიშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. გავიგოთ დღეს ვის გაგვაცნობს ის არტიშოკში. ტიკა დუღაშვილი, პროფესიით ჟურნალისტი და მუსიკის მცოდნე. ამჟამად ვარ ტურისტული ობიექტის ღვინის ეზო ნომერი 1-ის დამფუძნებელი. ყოველთვის სტუმართ მოყვარეობით გამოირჩეოდა ჩემი ოჯახი.
და ვიფიქრე რომ რაღაც იდეა შეიძლება ყოფილიყო მთელი ოჯახის გამაერთიანებელი. როდესაც ვეცნობოდი აი ამ სოფლებს, ცხოვრების წეს, ევროპაში მოგზაურობის დროს, აი ეს ყველაფერი ჩემთვის იყო უფრო შთამაგონებელი. ვიფიქრე რომ შეიძლება ეს საქართველოსიც გადმოვიტანოთ ეს იდეა, რატომაც არა, მით უმეტეს მაქვს ოჯახში მეღვინეობის ტრადიცია. რაღაცნაირად გამოგვივიდა ეს ყველაფერი მთელს ოჯახს ერთად. ეს არის ჩვენი სამეთაობის მარანი, ტიპური კახური არქიტექტურით. ეს мама ჩემია, თავარი მეღვინე. იეპ, გახლავართ. ეს არის ჩემი papa, ღვინის ქარხანაში, რომელიც 50 წელი მუშაობდა თავარ მეღვინედ. ჩვენ ძირითადად ვაწარმოებთ ქვევრის ღვინოს, ქაწითელსა და საფერავის ჯიშებს ტრადიციული ქართული მეთოდით. თუმცა გარდა ღვინისა, რომელზეც მოგვიანებით мама ესაუბრებს, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებს ვაწარმოებთ და ჩვენ ტურისტებს უბრალოდ აი ამ პროდუქტებს თავაზობთ. ნატურალური თაფლი, ეს არის ჯემები, მურაბები და მაგალითად ეს ჩემი რეცეპტით დამზადებული ჭაჭა პიტლით. ესენია ზედაშეები, საბაც აღამოს, ანუ კვირაზავს, როგორც ჩვენი წინაპრები იტყოდნენ ხოლმე, მოვდივართ და ვანთებთ სანთელს. ეს ნიშნავს, რომ ეს არის ყველაზე წმინდა ადგილი ჩვენი ოჯახისთვის. ღვინოს უნდა სისუფთავე, ამისათვის ჩვენ ყველა პირობა გვაქვს შექმნილი. ვერცხავთ мама პაპეული წესით, გარეული ბალღუჩის ვეწახით, იმისი ქერქისაგან დადდება ეს. გარეთ მოთავსებული აქვს ქვევრები, რომლებსაც ვაპირებთ, რომ მიწაში მოათავსოთ და შემდეგში როცა მობრძანდებით, შეგვიძლია წარმოგიდგინოთ უფრო ფართო მასშტაბიანი მარანი, უფრო მოწყობილი და უფრო საინტერესო. ეს კი ჩემი და მაკა. მაკა, რას აკეთებ? ყვავილებს ვუვლი. ჩვენ სეზონში ყველაფერს აქვს თავისი ისტორია. შევეცადოთ, რომ ეს სიძველეები დაგვეტოვებინათ. პაპას გარეთ უყვარდა მირთმევა. ფაქტიურად მაგიდის როლს ასრულებდა აი ეს კუნძი. ასევე ეს სარწეველა, რომელიც, რა ვიცი, ჩვენ სტუმრებს ძალიან მოსწონთ. განსხვავებულია, თან ძველია. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ სტუმრებს მოუყვეთ არა მარტო ჩვენი ოჯახის ტრადიციების შესახებ, არამედ კახეთის, საქართველოს შესახებ. ფიკას მოსდის კრეატიული იდეები, ხოლო ამ იდეების განხორციელება მევალება მე. ჩვენ ვართ ერთი ქართული დიდი ოჯახი, რომელიც ვცდილობთ ჩვენი წვლილი შევიტანოთ საქართველოსში აგროტურიზმის განვითარებაში. გარდა ღვინის ტურიზმისა, ჩვენ გვაქვს ძალიან სახალისო და მრავალფეროვანი აგროტურები, რაც გულისხმობს მოსავლის აღებას ჩვენ სტუმრებთან ერთად. არის ხოლმე ფოტოსესიები, ერთად მღერით შრომის სიმღერებს, როდესაც ვიღებთ მოსავალს და ძალიან სახალისო და საინტერესო არის ეს ყველაფერი და გემრიელი. როგორ ხარ, ნებებო? ჩურჩხელის წასაღებად მოვედი. ჩვენი ჩურჩხელა მოსულს თიკას ტურისტებს ძალიან. მია სხვადასხვა ქვეყნებში იხარია, რომ კარგ საქმეს ვაკეთებ. გადის რეგიონში სოფლათაც, საზღვარგარეთაც. ყველა მხარეს ჩვენი ჩურჩხელა ძალიან პოპულარული გახდა. იგდენ თავი საკუთარ სახლში ესეთი დევიზი გვაქვს. როცა მიდიან მეუბნებიან, რომ აი როგორ ჩემს სახლში ისევა? ეს იგი ნიშნავს, რომ ზუსტად ამ სულგანმა ისე იმუშავა, როგორც გვინდოდა რომ ემუშავა. რა შეიძლება ამაზე დიდი ბედნიერება იყოს, როდესაც უცხოეთში გაზრდილი ბავშვები ჩვენს ქართველ ემიგრანტებს ჩამოყავთ საქართველოში, ჩვენს ოჯახში, რომ ბავშვებმა ნახონ ქართული ოჯახი როგორი არის. უცხოელებისთვის ეს ყველაფერი არის რომანტიკა. ყველამ უნდა იპოვოს საკუთარი საქმე, საკუთარი გზა, რომ განვითარდეს, შემოსავალიც მიიღოს და ბედნიერება იპოვოს. თუ კი რაიმე გულით გინდა, შესაძლებელია რომ გააკეთო და მიაღწიო წარმატებას იმაში, რაც შენ ძალიან გიყვარს.
დღევანდელი ფერმა ამით დასრულებულია. წლევანდელ სეზონზე ჩვენ დავათვალიერებთ ახალ მეურნეობებსაც და ვესტუმრებით კარგად ნაცნობ აგროგმირებს, რომლებიც უკვე გველოდებიან. ზუსტად ერთ კვირაში ისევ პირველი არხის ეთერში შევხვდებით ერთმანეს, მანამდე კი შემოუერთდით ჩვენს Facebook-ის გვერდს და მოუსმინეთ რადიო პირველი არხის ეთერში გადაცემას ჩვენი ფერმა. ნახვამდის.